რაც შეეხება კორონავირუსის სიახლეებს და მის გავრცელებას მთელ მსოფლიოში, მე დიდი ინტერესით ვაკვირდები ეგრეთ წოდებული შვედეთის მოდელს და მის ავტორს. Შვედეთის მთავარი ეპიდემიოლოგის ანდერს ტეგნელის ყველა საჯარო გამოსვლას და ბოლო რაც მოვიკითხე იყო მისი ინტერვიუ ბრიტანული გამოცემისთვის Unheard, სადაც შვედი ექიმი ეპიდემიოლოგი ამბობს, რომ მათი სტრატეგია უარი ეთქვათ დასაწყისშივე კარანტინზე და თვითიზოლაციაზე იყო მეტწილად გამართლებული პირველი კორონავირუსის პირველი ტალღის მოქცევისას. თუმცა ის იმეორებს ძველ ნათქვამს, რომელიც ადრე გადმოგეცით, რომ გარკვეულ კორექციებს მაინც შეიტანდა პირველ სტრატეგიაში და ტეგნელი სხვა შორის ციკლიანობას სასახელებს როგორც მთავარ მაჩვენებელს და საზომს კორონავირუსის კონტროლისა, რომელთაც ის გარკვეულწილად იწონებს თავს და ამბობს, რომ აი ევროკავშირში შვედეთი ბოლოდან მეხუთე თუ მეოთხე ადგილზეა სიკვდილიანობით, რომელიც დამსახურებულად მას მიაჩნია მართვისას მთავარ შესაფასებელ კომპონენტად და კრიტერიუმად. შვედეთის მთავარი ეპიდემიოლოგი აღნიშნავს, რომ ვაქცინირების მაღალი დოზის მიღწევა, ანუ რაც შეიძლება მეტი აცრა, რჩება და არის ერთადერთ საშუალებად, რომ გამოძვრეთ პანდემიიდან. ცხადია, შვედი ეპიდემიოლოგი ამბობს, რომ ეს არ დაასრულებს ვირუსის არსებობას, მაგრამ რეალურად მოხდება მისი სრული კონტროლი, ანუ ვირუსის გავრცელების კონტროლი უნდა ვაღიაროთ, რომ COVID-19-ის უახლოეს მომავალშიც იარსებებს, როგორც სხვა, ასე ვთქვათ, გრიპები, რესპირატორული დაავადებები და ჩვენ მუდმივად გვეყოლება ამით დაავადებულები საავადმყოფოებში, ანუ COVID ვირუსით, რადგან მისთვის კისრის მოგეხვა ამ ეტაპზე ჯერ კიდევ არ მომხდარა, ისევე როგორც გრიპის სხვადასხვა სახეობები არსებობს ბუნებაში და ხდება მათი ამ შემთხვევაში თერაპიული მკურნალობა. და ეს ხდება, ეს მკურნალობა გრძელდება 10 წლეულები. ამ თემაზე, ანუ ვაქცინაზე, მინდა მოგიყვეთ კიდევ ერთი ამბავი, ის რუსეთის ფედერაცია შეეხება, რომლის მიერ წარმოებული Sputnik V ვაქცინა, გარდა იმისა, რომ რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტმა ეგ თავის დროზე მიიჩნია მსოფლიოში პირველად წარმოებულ ვაქცინად, გეგმავდა 200 მილიარდი დოლარის შემოსავალს ამ ვაქცინით. და ამ ამბავმა ეტყობა ჩაილურის წყალი საბოლოოდ დალია, რადგან ტრადიციულად საკმაოდ გულწრფელი იყო რუსეთის გამალეას ინსტიტუტის დირექტორი, ცნობილი მეცნიერი მსოფლიოში, ალექსანდრ გინზბურგი, რომელიც ამბობს, რომ Sputnik V-ის, ანუ რუსულ ვაქცინის აღიარებას და დასტურს დასავლეთისგან, მსოფლიო ინსტიტუტებისგან და მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციისგან კაი ხანს არ უნდა ველოდოთ. პროცესი მიდის ნელა და მთავარ პრობლემას აუღიარებლობაში Sputnik V-ის შემქმნელი ინსტიტუტის ხელმძღვანელი გინზბურგი კონკურენციაში ხედავს. შვედეთი არ არის ერთ-ერთი თემა ან ქვეყანა, ან ერთადერთი კი ბატონო, თუ გნებავთ, რომელსაც ჩვენი გუნდი თვალყურს ადევნებს უმთავრესი თემით, და უმთავრესი თემა, რომელზეც სამწუხაროდ სიახლეები ჯერჯერობით არა გვაქვს, ეფექტურ მედიკამენტზე და არა ვაქცინაზე. ანუ ეფექტურ მედიკამენტში ამ შემთხვევაში გულისხმობთ წამალს, რომელიც დადასტურებულად განკურნავს მილიონობით პაციენტს დედამიწაზე SARS-CoV-2 ვირუსისგან და მისგან მომდინარე დაავადებისგან COVID-19. 3 თუ 4 წამლის გამოცდები და ტესტირება მიმდინარეობს მსოფლიოში, შესაძლოა მეტისაც, მაგრამ ჯერ რაიმე ხელშესახები, რომ მოსახლეობას გადაარჩენს და დაიცავს ამ ყველაფრისგან, არ არის, ანუ წამალი ჯერ არ არსებობს. რჩება აცრა, რომელიც პირბადესთან და ხალხრავალი თავშეყრებისგან მორიდებით, ამით ჩვენ დავიცავთ არამხოლოდ ვირუსისგან თავს, რომელიც შეიძლება აცრის შემდეგ მაინც შეგეყაროთ, არამედ დაგიცავთ მისი გართულებისგან და ღმერთმა დაგიფაროთ თქვენი ოჯახებიანად, დაგიცავთ სიკვდილისგან, რომელიც ძალიან შემოგვეჩვია. მე შეგახსენებთ კვირის მონაცემებით, კვირა დღის მონაცემებით, ბოლო 24 საათში ვირუსისგან გამოჯამრთელდა 2956 პირი და მოქალაქე, ხოლო ჯამში გამოჯამრთელებულთა რაოდენობა 577000-ს მიაღწევს. მალე ეს ბოლო 24 საათში კორონავირუსის გარდაცვალების
30 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. ჩვენ კიდევ ერთხელ თანაუგზნობთ და ვიზიარებთ მწუხარებას 30 ოჯახისა საქართველოში და მათი ნათესავების და მეგობრების. პანდემიის გავრცელებიდან დღემდე საქართველოში ჯამში 8817 ადამიანი არის დაღუპული და გარდაცვლილი COVID-19-დან. დღეს ქვეყანაში გამოვლენილი 1122 ახალი შემთხვევაა და შეგახსენებთ მაინც, რომ ეს არის კვირა დილის მონაცემები, რომელიც დღეს დილის 11 საათისკენ განახლდება და ცხადია BMG მოგაზრდით ამის შესახებაც ინფორმაციას. ჰარვარდის უნივერსიტეტის დევისის ცენტრში 2022 წლის თებერვლიდან ქართველოლოგიის პროგრამა ამოქმედდება. პროგრამა ხელშეუწყობს სტუდენტების ახალი თაობის აღზრდას, რომლებიც არამხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების, არამედ მსოფლიოს სამეცნიერო და ინტელექტუალურ წრეებში საქართველოს შესახებ კვლევების მხარდამჭერები და ცოდნის გამავრცელებლები გახდებიან. ეს ცნობილი გახდა პრემიერ-მინისტრის შეერთებულ შტატებში ვიზიტის დროს. დამსწრე საზოგადოებას მიმართა მარკ ელიოტმა, რომელიც ჰარვარდის უნივერსიტეტის პრორექტორი გახლავთ და მას მიაჩნია, რომ ქართული ცივილიზაცია ერთ-ერთი უძველესია მსოფლიოში. ის გონებათა და ცივილიზაციათა გზაჯვარედინზე იმყოფება. ჩვენთვის პრივილეგიაა ჰარვარდში საქართველოს შესახებ სასწავლო პროგრამის დანერგვა, რაც ქართულ მეცნიერებსა და სტუდენტებს ჰარვარდის უნივერსიტეტებში ჩამოსვლის შესაძლებლობას მისცემს. თანაბრად მნიშვნელოვანია, რომ ჰარვარდის პროფესორ-მასწავლებლების და სტუდენტებს შეეძლებათ საქართველოს შესახებ ინფორმაციას გაეცნონ, იმოგზაურონ და საკუთარი თვალით ნახონ ეს ქვეყანა. სოჩოს ჰარვარდის პროректоრი იხსენებს, რომ მათ ყოლიათ ის გახლავთ მარკ ელიოტი, ქართველი სტუდენტები, მაგრამ აქამდე მე არ გამიმართლაო, ეს ამბობს ეს ბატონი და თქვენს ქვეყანაში დღემდე არ ყოფილოა რომ. მარკ ელიოტი აღნიშნავს, რომ ეს დღე ისტორიულია, ჩემო ბატონო, და თავად ჰარვარდისთვისაც არის გამორჩეულად დიდი დღე. აი ეს მნიშვნელოვანი ამბები, მე მგონია, რომ აზრს არ უნდა გამოგვჭირს. გარემოების და ვითარების მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში სულ არჩევნებია და ეს კვირაც წინა საარჩევნოა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების წინ, რომელიც პოლიტიკოსების ნაწილის მხრიდან შეფასებულია როგორც რეფერენდუმი, მიუხედავად იმისა, რომ თავარმა ოპოზიციურმა პარტიამ თავის დროზე არ მოაწერა ხელი შალმიშელის დოკუმენტს და მიუხედავად იმისა, რომ მართლმა ძალა მოგვიანებით დატოვა აღნიშნული შეთანხმება. ორშაბათი დილისთვის შეიძლება ითქვას, რომ აი ამ შარმიშელის დოკუმენტის გახსენებაზე, რომ შეიძლება ითქვას, რომ იმ დონის აუტანლობა აქვს ამ ორ ძალას ერთმანეთისა, რომ ორ გვერდიან დოკუმენტშიც კი ვერ ეტევიან და ვერ თავშდებიან ერთად. იმიტომაც არის საქმე კარგად და კიდევ არ აგვიშავს აი ამ ჩანჩალში, რასაც ჩვენი ეკონომიკა ხქვია და მისი განვითარება. ბაქო თბილისი ყარსის სარკინიგზო პროექტის სრული დატვირთვით ფუნქციონირებისთვის აზერბაიჯანი, საქართველო და თურქეთი ერთობლივი ღონისძიებების გატარებას გეგმავენ. ეს საკითხი განიხილეს აზერბაიჯანის ტრანსპორტის კავშირგამულობისა და მაღალი ტექნოლოგიების მინისტრის მოადგილის რაჰმან ჰუმატოვის ვიზიტისას საქართველოსა და თურქეთში. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე გურამიშვილთან შეხვედრისას განხილული იყო ბაქო-თბილისი ყარხის სარკინიგზო მონაკვეთზე ტრანზიტის ორგანიზების ახალი შესაძლებლობები და გადაზიდვების ზრდის სტრატეგია. შეხვედრაზე ასევე განხილული იყო ახალი ტერმინალების მშენებლობის საკითხი ახალქალაქსა და ყარხში. რკინიგზის მშენებლობის შეთანხმებას მე შეგახსენებთ, რომ ხელი 2007 წელს მოეწერა, ხოლო ექსპლუატაციაში ის ქაღალდზე შევიდა 2017-ში. ეს ბაქო-თბილისი-ყარსი, ეს არის 828 კილომეტრიანი რკინიგზა. ეს არის კასპიის ზღვის აზერბაიჯანული სანაპიროდან, რომელიც იწყება და თბილისის გავლით თურქეთში ევროპის საზღვრამდე აღწევს. და აღსანიშნავია, რომ რკინიგზის ტვირთბრუნვა 6 მილიონი ტონაა, ხოლო მგზავრთა ნაკადის ბრუნვა 1 მილიონი ადამიანია. ცხადია, მომავალში რკინიგზა სრული დატვირთვის მუშაობის შემთხვევაში შესაძლებელი იქნება 3 მილიონი მგზავრის გადაყვანა და ამ ტვირთბრუნვის 20 მილიონამდეც გაზრდა. ალბათ ეს და სხვა თემებიც იქნება ასევე განხილვაში ბაქოში, სადაც ჩვენი ინფორმაციით
ამ კვირაში წესი დარიგით უნდა გამგზავროს უკვე საქართველოს ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა. Თუმცა ჩვენ ჩინოვნიკების გეგმები საერთაშორისო მივლინებებთან დაკავშირებით საკმაოდ ცვლადია და დანარჩენს რამდენად შედგება ეს ვიზიტი უკვე ჩვენი ოფისის და სააგენტოს საშუალებით შეგატყობინებთ. ჩვენი ოფისის რომელიც ბაქოში ასევე საკმაოდ წარმატებით იგოგება. დღეს ჩვენს რუბრიკაში მხოლოდ ქართული, მინდა კიდევ ერთი ქართული საწარმო და მისი დამფუძნებელი გაგაცნოთ. ბაჩანა ადამიანზე მინდა მოგიყვეთ. ის პარტნიორებთან და თანამოაზრეებთან ერთად წარმოადგენს კომპანია Prime Stones, 100%-ით ქართული კომპანია და წარმოებაა. და თუ იცით რისი? მარმარილოსი. დიახ, აღარ მოგესმათ, ქართული მარმარილოს წარმოებაზეა საუბარი. Და არც თუ შორს დედაქალაქიდან ძალიან გამახარა ამ ამბავმა და ამ რუბრიკის ავტორთან სალომე ჭიპაშვილთან ერთად უმალ დაუგეგმეთ ჯერ კიდევ რამდენიმე კვირის წინ ვიზიტი ბაჩანა ადამიანსთან, რომ მორიგ წარმოებაზე მოგიყვეთ საქართველოში, რომელიც ბარაქას ქმნის და კარგა გვარიან კონკურენციას უწევს იმპორტს, ანუ შემოტანილ მარმარილოს თურქეთიდან, ირანიდან, თუ ევროკავშირის ქვეყნებიდან და სხვაობაც მინდა გითხრათ, საკმაოდ შთამბეჭდავია ფასს შორის იგულისხმება იმპორტირებულს და ადგილობრივ წარმოებულს შორის. ხარისხით კი თავად დატკბებით და დარწმუნდებით და კიდევ ერთხელ დარწმუნდებით სხვა შორის, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია ქონდეს წარმოება ქვეყანაში ადგილობრივი და საყველაფრო კი არა, ხოლოდ აი ეს სიტყვის დონე. Იქ სადაც ვიქნებით ფასში და ხარისში უკეთესები, ანუ კონკურენტულები და შესაბამისად ვიქნებით ეფექტურები. აი ესეთი როგორც Prime Stone-მა ამოქოქა და სხვა შორის ბევრს გაუხსნა ამ დარგის მიმართ ინტერესი საქართველოში. დანარჩენი ნახოთ ერთად. მხოლოდ ქართულის წარმდგენია GM Pharma, პირველი საერთაშორისო და მულტინაციონალური ფარმაცევტული კორპორაცია საქართველოში. მე გახლავართ ბაჩანა ადამია, კომპანია Premium Stone-ის დამფუძნებელი. მარმარილოს გადამუშავების ქარხნის გაკეთების იდეა გაჩნდა 2018 წელს, როდესაც ჩვენი სამშენებლო კომპანია აშენებდა ბოლნისის მუზეუმს. ადგილზე დაგჭირდა დიდი ზომის ქვა. ესეთი იყო არქიტექტორის ჩანაფიქრი. მას შემდეგ დავიწყეთ უკვე უშუალო შესწავლა საკითხის და მუშაობა ამ ქარხნის გამართვაზე, ესე როგორც შექმნაზე და როგორც აღმოჩნდა საბოლოო ჯამში, ჩვენ საქმე არ მხოლოდ ქარხნის გახსნასთან ქონდა, არამედ დარგი გაიხსნა ამით საქართველოში. თვითონ ქარხანა განთავსებული არის 2720 კვადრატულ მეტრში ადგენს შენობა და აღჭურვილი არის 30 ტონიანი ამწე კრამეთ. 4 მილიონ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა საერთო ინვესტიციამ, რომელიც ამ ქარხანაშია გამოხორციელებული. პირველი ქართული ნაწარმი მივიღეთ 2020 წელს. გავხსენით ხორითის საბადო, სადაც არის გამარმარილოებული კირქვა. ჩამოვიტანეთ ჩვენთან ქარხანაში, გადავამუშავეთ და მივიღეთ პირველი მარმარილოს ფილები საერთაშორისო სტანდარტებით დამუშავებული, რამაც ძალიან გაგვახარა. თვითონ ხაზი, რომელიც ჩვენ გავმართეთ, ეს არის სრული კომპლექტი დანადგარების, რომელიც იწყებს პირველადი ნედლეული, ეგრეთ წოდებული ბლოკიდან, ვიწყებს დაჭრას, შემდგომ ამის ეპოქსიდება ხდება, დაეპოქსიდება ხდება ამისი, შემდგომ გადადის საპრიალებელში და ბოლოს უკვე ჩამოჭრა, დამუშავება ხდება ამ ფილების. სრული ციკლი 24 საათიანი ითვალისწინებს 300-დან 400 კვადრატულ მეტრამდე, რომ მივიღოთ საბოლოო პროდუქცია. ანუ თვის ჭრილში შეიძლება განვიხილოთ, რომ საშუალოდ 10000 კვადრატული ნაწარმი შეგვიძლია მივაწოდოთ ჩვენ მომხმარებელს. ღირებულება გადამუშავებული პროდუქციის ჩვენთან იწყება, აი შეიძლება 50 ლარი დანაც კი ვთქვათ და წავიდეთ ზევით აქედან. Ну, ქართული ნედლეული რაც გვაქვს ამ ეტაპზე, ჩვენ არ განვიხილავთ, რომ 150 ლარზე ზევით წავიდეს ერთი კვადრატული
ნაწარმის ფასი, მაშინ როდესაც ალტერნატიული თურქული, ირანული ან იტალიური ან ინდოეთიდან შემოტანილი პროდუქტი ღირს 250 ლარი და ზევით. აი ესეთი დიდი ფასდასხოვობა იქნება, როდესაც ადგილობრივი წარმოება იხსნება. ერთადერთი ქარხანა არის არა მარტო საქართველოში, არამედ კავკასიაზე, რომელიც ამუშავებს სრულყოფილ ფილებს, მარმარილოს ფილებს, რომლის ზომაც შეიძლება მივიდეს 2 მეტრი 3 მეტრაზე იყოს ფილა. ქართული პროდუქციის შექმნით შეთავაზებთ ალტერნატივას ქართულ მოხმარებელს საგრძნობლად დაბალი ფასით. ეს რაც შეეხება ქართულ პროდუქციას, რაც შეეხება იმპორტირებულ პროდუქციას, ჩვენ მომხმარებელს ვაძლევთ საშუალებას, რომ როდესაც მათ აქვთ გასაკეთებელი პროექტი, დიდი თუ პატარა არ აქვს მნიშვნელობა, წინასწარ მოვიდეს ქარხანაში, არჩიოს იმ ტიპის პროდუქცია, რომელიც მას სჭირდება, რომლის იმპორტირებას ჩვენ გავაკეთებთ უკვე საქართველოში ნედლეული სახით, ადგილზე გადავამუშავებთ და მივაწვდით უკვე სადღაც 30%-იანი სხვაობით ფასის მიხედვით, რაც არის საქართველოში. რისთვისაც პრინციპში შეიქმნა ეს ქარხანა. მადლობა კიდევ ერთხელ GM Pharma-ს ჩვენი მუდმივი მხარდაჭერისთვის ამ პროექტის ფარგლებში. ბევრს მოგიყვებით კიდევ GM Pharma-ზე ჩვენი სხვადასხვა პლატფორმებიდან გამომდინარე. მანამდე მინდა კიდევ ერთ ქართულ კომპანიაზე, Celsius-ზე მოგიყვეთ. ეს არის გათბობა გაგრილების კომპანია. მათი აქტივობიდან გამომდინარე რეგიონებში ჩვენ მოგვიწია წასვლა დასავლეთ საქართველოში, კერძოდ ქუთაისში, სადაც კომპანია Celsius-მა გახსნა ახალი მაღაზია. და სხვა შორის პანდემიის მიუხედავად წლის განმავლობაში ეს უკვე არც მეტი და ნაკლები მეშვიდე მაღაზია და დასაქმებულთა სავარტაერთო რაოდენობა კი 100 აჭარბებს. კომპანიის სერვისებზე და სამომავლო გეგმების შესახებ მინდა ნახოთ ჩვენი მორიგი სიუჟეტი. Celsius-ი ქუთაისში გათბობა გაგრილების კომპანია. Celsius-მა რიგით მე-7 მაღაზია ქუთაისში, ჭავჭავაძის 62 ნომერში გახსნა. კომპანია ბაზარზე მხოლოდ ერთ წელს ითვლის და ამ დროის განმავლობაში ფილიალების გახსნა თითქმის ყველა დიდ ქალაქში მოახერხა. პანდემიის პირობებში კომპანია მასზე მეტი ადამიანის დასაქმება შეძლო, წლის ბოლომდე კი მაჩვენებლების გაუმჯობესებას გეგმავს. კომპანია Celsius-ი არის გათბობა გაგრილების კომპანია, რომელიც ოფიციალური წარმომადგენელია იტალიური ბრენდი Ariston-ის. ჩვენ გვიხარია, რომ ეს კომპანია ჯერ ერთი წლისაც არ არის და უკვე მე-7 ფილიალს ხსნით. ეს არის ქალაქ ქუთაისში და იმედია სხვა ბევრი მსგავსი ღონისძიება იქნება. ეს არის მე-7 ჩვენი ფილიალი, რაც გაიხსნა, თუმცა უიგეგმება უფრო მეტი ფილიალის გახსნა, უბრალოდ ქვეყანაში შექმნილი პანდემიური მდგომარეობიდან გამომდინარე. წლის ბოლომდე გეგმავთ, რომ დაემატოს კიდევ 3 ფილიალი. ჯამში დასაქმებული ყავს 100 თანამშრომელი. რა თქმა უნდა, მუდმივად ორიენტირებული ვართ იყოს ზრდა, როგორც ჩვენი თანამშრომლების, ასევე კომპანიის ზრდა იყოს და ჩვენი ძირითადი აქცენტია ხარისხზე ორიენტირება. Celsius-ი იტალიური ბრენდის Ariston-ის ოფიციალური და ექსკლუზიური წარმომადგენელია საქართველოში და ასრულებს სრულ სერვისს, რომელიც Ariston-ის 5-წლიან ოფიციალურ საგარანტიო პირობებს ითვალისწინებს. წარმოდგენილია ცენტრალური გათბობის ქვაბები, ელექტროწყალგამაცხელებლები, გაზისწყალგამაცხელებლები, ასევე გამათბობლები და კონდიციონერები. ახლა ვართ Ariston-ის ოფიციალური წარმომადგენლობა საქართველოში. გვაქვს სერვისი, როგორც თავიდან დაგეგმარების, ასევე მომსახურეობის და შემდგომი მომსახურეობის ოფიციალური საგარანტიო წარმომადგენლობა ვართ და გვაქვს ავტორიზებული სერვის ცენტრი. Celsius-ის მომსახურების მიღების შესაძლებლობა მომხმარებელს საქართველოს ნებისმიერ წერტილში ონლაინ და დისტანციურ რეჟიმში აქვს. მოდი ახლა ერთად კი ვნახოთ გვანცალაღიძის ამ კვირისთვის ნამუშევარი, ანუ ქალების ნარატივი და მისი სტუმრები, რომელიც გვანცამ ტრადიციულად პარასკევს შეკრება ფორბსის სტუდიაში, საქმიან მიღწევებზე სასაუბროთ და მე ვიყავ მომწე რამდენიმე სტუმარი ვნახე და შევეგები გვანცასთან და ჩვენს პროდიუსერებთან ერთად, ასე რომ ვნახოთ ვის თავაზობენ ამ კვირაში სტუმრებად საკმაოდ საინტერესო საქმიანი ნარატივით.
მორიგი კვირა ნარატივით. New York Times, BBC, Guardian, საქმე რომელმაც სრულიად საერთაშორისო მედია ალაპარაკა. BLB-ს პარტნიორი რუსა მაისურაძე კალების ნარატივს სტუმრობს. ის ნონა გაფრინდაშვილის ინტერესებს კალიფორნიის სასამართლოში დაიცავს. ამ თემაზე ჩვენ აღარ ვსაუბრობთ, ესე იმიტომ რომ ახალი აღარაფერი არ ხდება. ყველაზე მთავარი რაც იყო მოხდა უკვე, რომ სარჩელი შევიტანეთ და ველოდებით ამერიკის სასამართლოს რეაგირებას. ავიამეთვალყურე ბიზნესში, რომელმაც საქართველოში საცხოვრებელი სახლების კულტურა შეცვალა. კარკასული, ფინური სახლები საქართველოში. მსგავსი პროფესია, მე მეორე არ მეგულება, იმიტომ რომ აი არც ერთი დღე არ გავს წინას. დამატებითი შებულება ბავშვის მოვლის გამო. რა შემთხვევაში ირღვევა ქალების უფლებები? ესმა გუმბერიძე და მაია გრძელიშვილი ქალების ნარატივს სტუმრობენ. ყვაყოფლები ვართ იმით, რომ მუშაობთ, ხელშეკრულება გავგვიფორმეს და იმის რაღაც შიგნით რა წერია რეალურად, როგორ უნდა დავიშვათ. ხელშეკრულებას არც კითხულობენ. კი, ესეც ხდება ხშირ შემთხვევაში. შებულება ეს დასვენების დღეები, შესვენების დღეები საღიქმება ძალიან ხშირად როგორც რაღაცა ტვირთი დამსაქმებლისთვის, მაგრამ ეს აუცილებელია, მათ შორის შრომის ეფექტურობისთვის. წიგნების კარადები, რომელიც სახლებიდან ქრება. ჩაანაცვლა თუ არა Kindle-მა წიგნები. მარიამ კიკაჩეიშვილი, ბუკმარკი, წიგნები ვაკეში დამფუძნებელი, ქალების ნარატივში. სოფლიოში გამომცემლობებმა, ბეჭდვითმა მედიამაც და გამომცემლობებმაც თავშხელი შემოირტყეს ამ Kindle-თან პარალელურად Kindle-ის გაჩენასთან, იმიტომ რომ მიხვდნენ, რომ ეს ძალიან უშველებელი კომპანიებია, რომლებსაც დახურვა დაემუქრათ. ეს ქალების ნარატივია, გვანცა ლაღიძესთან ერთად. და ერთი თემაც მე მგონი მოვასწრებ, მინდა მოვასწრო თქვენთვის. ხო, ვასწრებ. წარსადგენად არ დაგიმალავთ, სანთლით ვეძებთ ესეთ თემებს მეც და მთელი BMG-ს გუნდი. თათია კაკიაშვილმა მინდა გითხრათ, მოახერხა და დაესწრო ქართულ, არაბულ, აფრიკულ ბიზნეს გაერთიანება გააბუსა და ამერიკული კომპანია ჯინი კონსალტინგ შორის ურთიერთთა თანამშრომლობის მემორანდუმის გაფორმებას. თანამშრომლობა მიზნად ისახავს საქართველოში უცხოური ინვესტიციების მოზიდვას და ასევე ქართული პროდუქციისა და სერვისების ექსპორტის ხელშეწყობას. მემორანდუმის გაფორმებისას და ამის პარალელურად იყო სხვადასხვა შეხვედრები და საინტერესო ადამიანები, ვინც ესწრებოდნენ. რამდენად საიმედო და რეალური იქნება მთელი ეს წამოწყება, ამას ახლა თავად სიუჟეტის ავტორი მოგვიყვება. საქართველოში პირდაპირი უცხოური ინვესტიციების გასაზრდელად საინვესტიციო ქსელის პლატფორმა იქმნება. მისი ორგანიზატორების შეფასებით, პლატფორმა ხელს შეუწყობს ინვესტიციების მაძიებლებსა და ინვესტორებს შორის ღირებული კონტაქტების დამყარებას, რაც ქვეყანას ინსტიტუციური და კერძო ინვესტიციების მოზიდვის დამატებით შესაძლებლობას მისცემს. ხარების განცხადებით, საქართველოს ბიზნეს გარემოთი დღეს უკვე დაინტერესებულია რამდენიმე ინვესტორი. მათი თანამშრომლობა კი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში მნიშვნელოვან შეიტანს. კონკრეტული ჩვენი სამიზნე აუდიტორია არის გალფის ქვეყნები, აფრიკის ქვეყნები და დღეს მოგახსენებთ, რომ ჩამოვიყვანეთ ამერიკული კომპანია ჯინის კონსალტენსი, რომელიც ოთ რიელ ესტეიტთან შეთანხმებით დააფუძნებს კომპანიას, რომელიც იმუშავებს საერთაშორისო დონეზე. როზა როხვაძის თქმით, ქართულ-არაბულ აფრიკული ბიზნეს გაერთიანების მიზანია ქვეყანაში უცხოელი ინვესტორებისთვის მაქსიმალურად კომფორტული ბიზნეს კლიმატი შეიქმნას, რათა მეტი ინვესტორი დაინტერესდეს საქართველოთი და ქვეყანაში რაც შეიძლება მეტი ახალი სამუშაო ადგილი გაჩნდეს, რაც მზარდი ეკონომიკური მაჩვენებლების გარანტი იქნება. უკვე მოვიპოვეთ კომპანია და დავარწმუნეთ, რომ საქართველო არის ზუსტად ის ქვეყანა, ზუსტად ის ბიზნეს გარემო, სადაც უნდა დაფუძნდეს კომპანია და განვითარდეს და გაკეთდეს ბიზნეს დივერსიფიკაცია. რა შეეხება საინვესტიციო ქსელის პლატფორმას, მისი მეშვეობით მსოფლიოს სხვადასხვა ინვესტორისთვის ხელმისაწვდომი იქნება ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა ბიზნეს პროექტები ხორციელდება საქართველოში. ორგანიზატორების თქმით, ჩვენი ქვეყნის ნიშურ ბიზნეს პროექტებს შორის ყველაზე მეტად საინტერესო სფეროებია ენერგო, აგრარული მიმართულებები, ტრანსპორტი და კომუნიკაციები, IT სექტორი, საბანკო სფერო და ასე შემდეგ. ამასთან საქართველოში მოქმედ ბიზნეს სუბიექტებსა და უცხოელ ინვესტორებს შორის საქმიანი ურთიერთობების ხელშეწყობის მიზნით ქართულ-არაბულ-აფრიკულ ბიზნეს გაერთიანება გააბუსა და ამერიკულ კომპანია ჯინის კონსალტანტს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. ორ უმსხვილეს ორგანიზაციას შორის თანამშრომლობა მიზნად ისახავს საქართველოში უცხოური ინვესტიციების მოზიდვას, ასევე ქართული პროდუქციის და სერვისების ექსპორტის ხელშეწყობას. ხარეები აცხადებენ, რომ აღნიშნული თანამშრომლობა საქართველოს
ქვეშ უცხოური ინვესტიციების შემოდინებას გაზრდის. დღეს გაფორმდა მემორანდუმი ჯინის კონსულტენსისა და გააბუს შორის. Მემორანდუმის მთავარი მიზანია პირველ რიგში უცხოელი ინვესტორების მოძიება. შემდეგ კი მათთვის ინგზის ჩვენება თუ როგორ შეიძლება საქართველოში ბიზნესის კეთება. საქართველო თავისი გეოპოლიტიკური მდებარეობის გამო ბევრისთვის საინტერესო ქვეყანაა, რომელიც ასევე ბიზნეს უსაფრთხოებითაც გამოირჩევა. საქართველოში არის ძალიან ბევრი სფერო, რითაც სხვადასხვა ინვესტორი ინტერესდება. თქვენი ქვეყანა ინვესტირებისთვის საკმაოდ საინტერესოა. სწორედ ამის გამო საქართველოს ინვესტორების მოზიდვის დიდი პოტენციალი აქვს. ის ევროპასა და აზიას შორის ერთგვარ ხიდს წარმოადგენს. ამასთან სულ მალე არაბთა გაერთიანებულ საემიროებში ბიზნეს შეხვედრები იგეგმება, რომლის მიზანიც საქართველოს ბიზნეს კლიმატით რაც შეიძლება მეტი ინვესტორის დაინტერესება.